პაპიზმი პირდაპირ უნდა ითქვას, ყველაზე დიდი საფრთხეა დღეს ეკლესიისთვის. ნომერ პირველი მტერი. არც მეტი და არც ნაკლები. ნახეთ უკვე რას ითხოვენ, რომ არ თქვათ, რომ პაპიზმი არის წვალებლობა. რომ პაპი არის ერესის თავი. აქ ითქვა ერთხელ, ეს სიტყვები ჩვენ ბევრმა ვიცით, ხშირად გაგვგონია, კაცობრიობმა მიცის სამი დაცემა: ადამიანის, იუდასი და პაპის. ეხლა ამ სიტყვებს აღარ ამბობენ. ზოგიერთი ამბობს, როცა ჩადის რომში, ასეთ ღონისძიებებში ან სხვაგან, სხვა ქალაქებში, ვქადაგებთო. გვაჩვენონ ოქმებით, რომელ კრებაზე, რომელმა მღვდელმთავარმა ან რომელმა სასულიერო პირმა თქვა, რომ პაპიზმი არის ერესი. რომ მართლმადიდებლობაა ჭეშმარიტი სარწმუნოება. თქვან. ჩვენ ეს გაგვიხარდება. რომ გავიგებთ, სადღაცას კონფერენციაზე ჩავიდნენ მართლმადიდებლები და თქვეს, რომ ჭეშმარიტება არის მხოლოდ დედა ეკლესიაში.